გახდა მშვიდობის ახალხო. დღესაც ფაქტიურად ვერაფერს ვერ გადავღებთ, უბრალოდ მინდა რომ გადავიღო ფრაგმენტი. მოვადუღოთ დილის ყავა, რომელიც აუცილებლად უნდა დავლიო. მე ხარი 8 საათი. მე სახლიდან უნდა გავიდე ალბათ 10-ისკენ. და დავლიო ყავას, იმიტომ რომ ამ ბავშვმა გამავიდა 7 საათზე. და ესე იგი რო არ მეღვიყოფა. წინამას 7-ზე დაიძინა ვაფშე. გუში. ეხლა კი 7-ზე მაშინაც. დილი 7-ზე და ესე იგი მკოცნიდა რომ გავეღვიძებინე და მე რა თხალი გავაკეთე. დედა კამა, მეითრა მეიცა პარე. მამა კამანა მეუბარი მაშ სამას კამანაკი. მარტო დედა არასო. და მამასაც უხარა. ის იყო კარფუში ძველი ხორცი იყიდებოდა. სათითაო ნაკები ამოვალაგე ჩემი ხელი სანთელივით ხორცი იყო. უბრალოდ თავისებური გემო ქონდა, იმიტომ რომ ის ბასტუმა ქონდა. უკანა ძიბეში გუში რომ მოვედი, გავიხადე ყველაფერი. ის შარბალი და ზედა რაც მეცვა, შავები და გავრეცხე. ხოდა უკანა ჯიბეში მდებია ისა. რა ქვია, სალფეტი წინები შევამოწმე და დამავიწყა, დაღლილი ვიყავი და რა უკანა. დიდი სალფეტები ვაიდა ხო იცი, აი იმენა სალფეტი, აი იმენ და უკან. იმხელა და რო გავრეცხე, სულ ყველაფერზე გადაუდა, მაგრამ მადლობა ღმერთს რომ ჩვენები რო კანუ აი ტუალეტის ქაღალდივით რო არ ულონები. ეგენი რომ კიდევს ეგენი სიცი როგორ იშლება? სუიშლება ეგენი და აი ძალიან წვრილია და ეს არ არის ეგე წვრილად დაშლილი, ანუ წერტილები ვით არის რა. ანუ ეს ჩამოცვლილია მშრალზე ესე იმასიდა და ჩამოცვლილი არ არის რომდენა. ჩაი დავმილე. გასკი ასე მოგვიყვება. რა
სალი, ერთი ბანანი. ხილზე ვიყავი. კონტროლი დაიკონდა. ოღონდ რომ მიწვიშე კიდე. შენ ეგ არ იყვი. მიწვიშე. ეს რა არის? ჩაცუს თუ. ეს ფაშვი მასუდა ამ თვისოდა. იმ იქ გასმა რო გამოიარე. აჰა. მოატეხა. თამარა ბებიასი, რომელიც მე ძალიან მიყვარს და ბურთულასო. ამე 16 წლისა 17 წლის რომ იქ მივედი. აი ასეთი ხელგაშლილი დამხვდა და მთელი ცხოვრება რაც კი მახსოვს, მისგან სიკეთე მახსოვს და სიყვარული მარტო. არაფერი არ ვიცოდი. არც კვერცხის შეწვა არ ვიცოდი. იგით რაღაცები არ გადის და არ გავიწყდება. ისეთი სიყვარული მიმინას. მარტო ჩვენი მხრის ქალებს რომ რაღაცნაირი ძალიან დიდი სიტყვა. და ეს ღები იქვას სული მტრაში მეწყორი ხარ ყოფილი. რამდენიც თავრა იყოს ადამიანი, როცა გიყვარს, როცა კარგი ადამიანია, არასოდეს არ გემეტება და ყოველთვის ცოტაა, იმიტომ რომ ისეთი ქარა გადის სიცოცხლე. ისეთი ქარა გადის დრო მიფრინავს. უჩით ყველაფერი გადის. და მარტო სიყვარული რჩება. უზი მოვიდა და გავაკეთე. ხა? მაგრამ შეფასება აი ეს კაბა. აი ხმიდია, იკას და ბავშვს უნდა მოუტან, დღეს საგზარი მედალია წავალ დღეს. და საბამცად როგქონდეთ ყველაფერი, რაც დაჭირდებათ. ამაზე უფრო ისეთი დახურული შავი კაბა ვერაფერს ვერ ნახე და კიდე არ მქონდა არაფერი, ხო იცით. რამე ზედა მინდოდა და აი ესე მოკლასიკურო, არც ზედა არაფერი არ იყო, აი ნახეთ აი ასეთი. და უკან ცოტა ამოღებულია ზედმეტა. ზამა ნერვიულებს შეგ მაგრამ რა ვქნაი ჩვენთან რომ იკეთე კარგია უკვე ეხსე ხა მოკეთე ესე ძალიან ის მინიმალისტურად დავწერ და ისეთი მინდოდა მაგრამ ვეფე ვერ ნახე როგორც გითხარით მოკლე არ არის კარგი ეგა რაღაცა ატლასის შავის იყო ზედა, რომელიც აი აქ იკრება და მოკლე იყო ზან და შავი არ იყო არაფერი. Ну აი ტოპიკები იყო კიდე და ხა ტოპიკები რაც მაგ ტოპიკს ყარ შავით. მე არანაირად არ ველოდებოდი. რა დაწმული ვიყავი, რომ თამარაბებო კარგად იქნებოდა და არაფრით დიდები არც მიფიქრია და ადამიანი კიდე ცოცხალი იყო და რა სამ როგორ ვიფიქრებდი. აჰა. ასაცმელი არ მაქვს, აი აზრად არ გამიღია ეგ. აა და
ბევრი ადამიანი ახლიო წინას არ ემზადება ხოლმე ადამიანი ცოცხალია და წინას არ ემზადებიან ხოლმე. არა, ყველა სიტუაციისთვის უნდა გქონდეს ტანსაცმეტი ზოგადად, ეგ კარგია. იგივე ხო დაბადების დღესაც შეიძლება ესეც შავი ჩოლებრივი კაბა. პატარა შავი კაბა ხო უნდა გქონდეს ქალს გარდერობში. ყველა სიტუაციისთვის რაღაც უნდა გქონდეს, მაგრამ ეგ როც არაფერი არ ხდება, მაგრამ ყველა სიტუაციისთვის გაგინა მთაში წაფრე, გინა ბარში, გინა დაბადების დღე, გინა ქორწილში რაღაცა უნდა გქონდეს, მაგრამ მე მას ვიძახე იქ კონკრეტულად. ემზადებიან ხოლმე არ მიყვარს ეგზარი. ხო, რა ვიბოდია ღმერთო ჩემო. ძე ხალხია, საჭუთი ჭაჭანება არა. აა, კვირა და იმიტომ. ტაქსი გამოვიძახებ, ტაქსი წავალ, იმიტომ რომ 11-ზე მინდა რომ უკვე იქ ეკვირა. მოსე არ გასვენება. აი ეს რა ვიყიდე ბაშენ? რაო ჩემო სიყვარულო? ახე რა გიყიდე? მამა ძიცი. მაგ ძიცი. ძიცი პატარა მოხეთ. ორი ეგას კორშიკი უნდა და არის ო კორშიკი. ნუ კარაქი უყიდე, უყარს კარაქი. ეს სახში იყოს რა. ტრელი. კორში. ა ჩაიცენკით. ჩუნკები და სნიკერსი და ესე ვას კიდე ერთი. აი, ესე 21 ლარი იყოს სულ. და ესე ვას კორშიკი კიდე ბლუზი.